იაგო ხვიჩია, ირჩის ლიდერი და ამავე დროს თბილისის მერობის კანდიდატია, ჩვენი სტუმარი. ვუახლოვდებით, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიის ფინიშს, თუმცა კლასიკური გაგებით, რასაც მიჩვეულები ვართ, ეს ჩვეულებრივ არჩევნებს და საარჩევნო კამპანიას არ გავს მაინც. პარალელურად ბევრი ისეთი თემაა და მათ შორის არჩევნებში არ შემსრულელთა ან არ მოთანამშრომლეთა პოლიტიკური დღის ეს რიგიც ასევე ძალიან დომინირებს პროცესს. ეს რამდენად ხელს გიშლით თქვენ თქვენი კამპანიის ჩატარებაში და ახერხებთ თუ არა იმის თქმას, რაც საჭიროა იცოდეს ამ მომრჩეველმა, რომელმაც ინფორმირებული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს 4 ოქტომბერს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. იცით როგორ არის თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში შენ შეიძლება მოახერხო რაღაცის თქმა, მაგრამ თქვენ გამოცდილი ჟურნალისტი ხართ და მარტო თქმა არ არის საკმარისი, ანუ ის უნდა იყოს სათანადო ფორმით მიწოდებული, სათანადო პოზიციიდან მიწოდებული, სათანადო ვიღაცასთან ერთად გასინჯული, რამდენად სწორია, იმიტომ რომ დებატები, რომელიც ფაქტობრივად მოკვდა ამ წინასაარჩევნოდ, ნომინალურადაც აღარ არსებობს ფაქტობრივად, დებატები ხო არის საშუალება, სადაც ადამიანებმა შეიძლება დაინახონ რა არის მცდარი აზრი და რა არის სწორი აზრი, ან საკუთარი აზრი გამოიტანონ. და ჩვენ გვაქვს კამპანია, როდესაც არათუ ვაძლევთ ჩვენ სამომრჩეველს საშუალებას რამისგან აზრი გამოიტანოს. არამედ ხელს უშლით, იმიტომ რომ როგორც კი ვიღაცა დაიწყებს ვთქვათ ლაპარაკს, ჯერ ერთი არც ერთი პოლიტიკური ლიდერი არ ჯდება ფაქტობრივად დებატებზე. შეიძლება რეიტინგების მიხედვით პირველ და მეორე ადგილზე მყოფი ლიდერები ამ წუთის მოცემულობით და პარტიები უარს აცხადებდნენ დებატებზე იმ არგუმენტით, რომ იმასთან არ დავჯდები, იმიტომ რომ ჩემზე ნაკლები რეიტინგი აქვს. ხო. ანუ თავად ოპოზიციურ ფლანგზე დებატების დებიციცაც გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ მონოლოგის რეჟიმში არ მიდიოდეს მათ შორის ტელევიზიების მეშვეობით. აი, როგორ უნდა მოთხოვო შენ კალაძეს დაგიჯდეს დებატებში, თუ შენ თვითონ არ უჯდები ვიღაცას დებატებში? რო წარმოვიდგინოთ, რომ კალაძე წამოსულიყო თქვენთან დებატებში. ჩვენ ვიცით მათი საარჩევნო კლიპების თუ მათ მიერვე პრეზენტირებული ძირითადი რაღაც სიახლეების მეშვეობით, რომელსაც სიახლეები მართლა ობიექტურად რო ვთქვა, ძალიან რთულია დაარქვა, იმიტომ რომ მე ვეძახი სადღეგრძელოს. ხო. სადღეგრძელოსთან ერთად ის თემები, რომელიც ახლა ჟღერდება მათი მხრიდან, რამდენიმე არჩევნებში გამოყენებული იქნა დაპირების სახითაც და ძალიან უცნაურია, რომ იგივეს უმეორებენ იმ ხალხს, რომელმაც ერთხელ ამის გამო თუ მიცა ხმა, გავიდა მერე წლები, ხელის შემშლელი არ ამიყოლიათ, მარტო არიან ყველგან უმრავლესობას ფლობენ და მაინც ვერ გააკეთეს და კიდევ იგივეს რო პირდები. აი რა იქნებოდა თქვენი მთავარი სადებატო მათ შორის კალაძესთან, რომელიც მერობის ერთ-ერთი მთავარი კანდიდატია. აი უამრავი საკითხი დაწყებული პარკინგის ჯარიმებიდან, რომელიც უბრალოდ აი ნაცების დროს ხო გახსოვთ სითი პარკი რო იყო და მთავარი ბუა იყო. ხო, მთავარი ბუა იყო გამოცხადებული 10 ლარი იყო სითი პარკის ჯარიმა, 50 ლარია ახლა. რა ფაქტობრივად ყოველდღე მაჯარიმებენ, ოფისის წინ მანქანა ვერ გაგვიჩერებია, ანუ უბრალოდ გადაყვანილი მანქანის გამოყვანის ამას გადაყვანა, ხო, ამის გადაყვანა, ამას დამატებული გადაყვანა, ანუ ჩვეულებრივად ხალხის ძარცვის, აი როგორ გითხრათ, ამაზე შეურაცხმყოფელი მექანიზმი ხო ძალიან იშვიათია მაშინ როცა ერთი ადგილი შენ თვითონ არ შეგიქმნია და უამრავი ჯარიმა გაქვს გამოწერილი, ყველაფერს რო თავი დაანებო. რა ვიცი, როცა ამბობ ტრამვაიო, ტრამვაისთან მიმართებაში, ტრამვაი გზას აფართოებს თუ ავიწროებს. და მესმის ახლა ვარკეთილის მეტროს მერე რთული არის მეტროსადგურებზე ილაპარაკო, მაგრამ დიღომში მეტრო როგორ არ უნდა იყოს? ანუ ძალიან მარტივად რო შევხედოთ. ხიდები, რომელიც კომუნისტების მერე მტკვარზე ხიდი არ აგვიშენებია. და მაშინ თუ იყო 11 ხიდი, დღესაც 11 ხიდია და მაშინ იყო 100 000-მდე მანქანა, დღეს მილიონამდე მანქანა არის. და საცობებს რითი ებრძვი, ბასლაინებით როგორ შეიძლება საცობებს ებრძოლო? პირიქით ეს ბასლაინები საერთოდ გასაუქნებელია. 5 წუთში ან 10 წუთში ერთხელ რომ მანქანა დადის, იმას ბასლაინი რათ უნდა? ანუ გეგონება ყოველ წუთას დადის. გეგონება რომ აწყობილი გვაქვს ყველაფერი და ამას ცალკე ხაზი ჭირდება და შენ ხაზი შეავიწროვე. ეს ტექნიკურ საკითხებს გულისხმობ, მაგრამ მთავარი საკითხი ჩემი აზრით, რაც მე მგონია რომ აი ამ სიტუაციაში რა მოლოდინიც მაქვს მეთქი შეიძლება ბოლომდე ვერ ვთქვა, მაგრამ ისი მოლოდინიც მინდა რომ მქონდეს. არის ის რომ ამ არჩევნებზე ხუთში რო გავიღვიძებთ. აი როცა გარკვეული იქნება რომ ოთხში არაფერი არ მოხდა. და ეს ხალხი კიდევ ერთხელ დაშალეს. თქვენ ასე გონიათ, რომ ეს ასე მოხდება? ანუ რომ დაშლიან თუ ხალხი დაიშლება თუ რისი მოლოდინი გაქვთ? არა, ერთისას და მოთხოვნა არის ძალიან ისეთი ხისტი, განსხვავებული მათ შორის წინა მოთხოვნებიდან, არანაირი ახალი არჩევნები ან პოლიტპატიმრების გათავისუფლება, არამედ ბიძინა წადი, ანუ რეჟიმის ცვლილება. ვინ არის პასუხისმგებელი ამ აქციაზე? ვინც ამას ითხოვს? რუსთაველის გამზირი და არა, არანაირი რუსთაველის გამზირი არ არსებობს, ანუ არსებობს ადამიანები. ანუ პაატა ბურჭულაძე არის ის ადამიანი, რომელიც აორგანიზებს ამ. ამ ყველაფერს და რომელიც პასუხისმგებელი იქნება იმაში, რა ქვია, ხუთში რო არაფერი არ მოხდება? უკაცრავად ძალიან დიდი პატივისცემით ბატონ პატასთან, დიდი ხელოვანია თავის საქმის შეიძლება, მაგრამ რა დამსახურების გამო? აი რატომ არის პაატა ბურჭულაძე ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ უნდა მოვთხოვოთ პასუხი ოთხში, თუ არაფერი არ მოხდება? იმიტომ რომ ვიღაცა სხვა უნდა მოთხოვო და მერე რა პაატა ბურჭულაძე რა პოლიტიკური პარტიები პასუხისმგებლობას არ იღებენ. მათი დიდი ნაწილი მონაწილეობს, როგორც ესე ვთქვათ, პასიური მონაწილე ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც პოლიტსაბჭოს დონეზე მიიღო გადაწყვეტილება, შეუერთეს აქციას და ორგანიზაციულადაც მაქსიმალურად ხო და ნახეთ, აი წარმოიდგინეთ ბატონი ოღონდ ისინი არ არიან ორგანიზატორები პასუხისმგებლი. ბატონი გია იყო წეღან თქვენი სტუმარი და რო შემოვედი მაშინ ვისმენდი. მეო ოჯახის მცირეწლოვან და ასაკიან ხალხთან ერთად ვაპირებ აქციაზე. ბევრი ამბობს ამას მათი წარმომადგენლები. ხო, მისვლას. მე როგორც ვიცი რევოლუციაა დაანონსებული და ადამიანები ხო არ უნდა დავაბნიოთ. ანუ თუ რევოლუციას ვაანონსებთ, კი მესმის რომ მშვიდობიანი, კი ბატონო. მაგრამ მშვიდობიანი შენ მხოლოდ შენს თავზე შეიძლება აიღო პასუხისმგებლობა. შენ ხო ქართულ ოცნებაზე ვერ აიღებ პასუხისმგებლობას, რომ ისიც მშვიდობიანი იქნება. ანუ შენ რა შვები? არსებული გამოცდილებიდან გამომდინარე მით უმეტეს. მით უმეტეს, ხო, ცუდი გამოცდილება გვაქვს. ამიტომ შენ თუ ამბობ რომ ჩვენ უნდა მოვაწყოთ რევოლუცია მშვიდობიანად, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ უნდა მიხვიდე ისეთი ძალით, რომ ქართულ ოცნებას უბრალოდ არც კი მოუნდეს წინააღმდეგობის გაწევა. ასეთი უნდა კეთდება აქცენტი მასობრიობაზე. არა, მასობრიობაზე კი არა, პირიქით ამ დროს უნდა იყოს საუბარი იმაზე, რომ ხალხო ბავშვები, მოხუცები, რაღაცები არ გინდათ აქციაზე, ვისაც რამე შეგიძლიათ ჩაფხუტი დაიფარეთ, დუბინკა წამოიღეთ, რაღაც წამოიღეთ, ჩვენ რა იმდენი უნდა ვიყოთ, რომ მშვიდობიანად გვინდა ყველაფერი, მაგრამ რო არ დაგვთანხმდნენ მშვიდობიანად და რო გაგვლახონ და ჩვენი წევრების დაჭერა და სასამართლოში წაყვანა რო დაიწყონ, ჩვენ უპირისპირდებით, რითაც შეგვიძლია. ხო ეს რევოლუცია ხო ასეთი უნდა იყოს შინაარსობრივად. ამიტომ მე ვინაიდან ამას ვერ ვხედავ. არათუ ამას ვერ ვხედავ, არამედ სრულიად აბსურდული ბრალდებით დაიჭირეს ბატონი ხაბეიშვილი. თუ კაცი რევოლუციას აანონსებდა, ამას შვებოდა, იმას შვებოდა, რა საჯარო მოწოდების გამო იჭერ და მერე ანა წითლიძეს რატო არ იჭერ? ორჯერ მეტ შეპირდა ის ვიღაცას. და ისო პერფორმანსია, ის რატო არ იყო პერფორმანსი თუ სხვა კონკრეტული მტკიცებულება არ გაქვს? ანუ შენვე თქვი რომ ის არის პერფორმანსი. ხო, იყო რაღაც მოლოდინი რომ ან რაღაც ჩანაწერებს გამოდებდნენ, ან რაღაც თუნდაც ფალსიფიცირებულს ამ მიმართულებითაც არ უზრუნიათ. ანუ საჯარო სივრცეში გაკეთებული განცხადებების საფუძველზე არის ეს. ანუ ხაზგასმით აბსურდული ბრალდებით. ხაზგასმით, იმდენად ხაზგასმით აბსურდული ბრალდებით არიან ჩვენი პოლიტიკოსები დაჭერილი, რომ ადამიანს გიჩნდება რომ ესენი შეთანხმებით ხო არ ზიან იქ სადაც ზიან, იმიტომ რომ პასუხია კითხვებზე საჭირო ოთხში რა იქნება, არაფერი რო არ იქნება ოთხში. აი ახლა რო ტენიან პასუხისმგებლობას ბატონ პაატა ბურჭულაძეს, ეგ ხო ლევან ხაბეიშვილის პასუხისმგებლობაც უნდა იყოს. იმან არ დაიწყო ეს ამბავი, რომ არაფერი არ მოხდება. თუ მოხდა, ისიც შეიძლება მისი ღირსება იყოს, მაგრამ აი მე იმ შემთხვევაზე ვიძახი, რომ ამ ქვეყანაში არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს და ამ არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს პერიოდში დიდი დრო გავიდა. ამ 100 დაკარგა ოპოზიციამ 60 პლუს მანდატი პარლამენტში. ციხეში იმიტომ ზიან რომ მანდატები არ ქონდათ. მოდი აქედან დავიწყოთ. მინიმუმ იმუნიტეტი ექნებოდათ, უფრო მეტი შევიდოდნენ წულკიანის კომისიაში. თავს იქით დაესხმებოდნენ და საერთოდ სხვა სიტუაცია შეიძლება ყოფილიყო. აი ეს რომ არასწორად გაკეთდა. ამაზე პასუხი ხო არავინ არ აგო, ხო არავინ არ გამო მე მგონია რომ ციხეში ჯდომა არის პასუხისმგებლობა ამისი. იმიტომ რომ ვიღაცა ხო კითხავს რომ აბა რა ვშვებით ოთხში, ან რო ჩავხსენით სიები აბა რა ვშვებითო, მაგრამ ამიტომ ამ კითხვებს რო არ მოусმინო, იქ გირჩევნია ჯდომა. თუმცა ეგო თქვენი ასე ვთქვათ ლოგიკა ამ შემთხვევაში ემთხვევა თქვა რომ, მაგრამ კობახიძე რას იძახის, რომ მათი ტექსტი ასეთი, რომ საკუთარი თავი შეიყვანეს ციხეში და ასე შემდეგ. ნუ ამ შემთხვევაში ეს სრულიად ნათელი საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ იმ რეპრესიული ნაბიჯების შედეგი არის, როცა პოლიტიკურ ლიდერებს გამოსავალი არ დაუტოვეს კი არა და უბრალოდ ისინი ციხეში პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლნი არიან, ხო? არა, მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ ვიღაცა, მაგალითად ზუსტად ვიცი, რომ ბატონი ოქრუაშვილი, ბატონი გივი თარგამაძე, რომლებიც არ არიან პოლიტიკაში. საერთოდ. ხო, ანუ მე მაგ ხალხზე ხო არ ვიძახი რომ ესენი თავისით შევიდნენ მეთქი, ვიცი რომ პოლიტპატიმრები არიან, მაგრამ ასევე ვიცი ხალხი, აი ხაბეიშვილი ციხეში რო ზის ახლა. ბევრად უფრო უხერხული არ იქნებოდა მისთვის ამ პერიოდის განმავლობაში ამ შეკითხვებს რო გაძლიერდებოდა შეკითხვები ოთხში რა ვშვებით, ოთხში რა ვშვებით, ოთხში რა ვშვებით და ანუ არაფერი პასუხი რო არ იქნებოდა. შეიძლებოდა ყოფილიყო პასუხი ასეთი, რომ არის რაღაცა ნაწილი, რომლის თაობაზეც საჯაროდ ისინი ვერ ისაუბრებენ ზუსტად იმის გამო, რომ რეჟიმი ჩასაფრებულია და ხელს შეუშლიდა ამას ყველაფერს. ვიცი, მე ვერავის ვერ ბევრ ადამიანს ვერ დავარწმუნებ, რომ ეს აბსურდია, მაგრამ ოთხში რომ მოხდება ეს ამბავი და არაფერი რო არ მოხდება ოთხში, მაშინ აი მაგის მერე მაინც ხო უნდა იყოს, რომ ვიღაც ხალხი,. რომელიც ამას ამბობდა, პასუხს ღებულობას იღებენ ასე და რაღაცა შვებიან. ბუნებრივ ლეგიტიმურ შეკითხვები იქნება მათ შორის პოლიტიკოსების მიმართაც, მაგრამ ორგანიზატორი ბატონი პაატა ბურჩულაძეა ამ შემთხვევაში. მინდა რომ თვითმმართველობის არჩევნებს მიუბრუნდეთ და დარჩენილი დრო გამოვიყენოთ. აი თქვენ რა თემებიც, მსხვილი თემები ჩამოთვალეთ, აი დაწყე ხიდების თემა, ინფრასტრუქტურა, მეტროს თემა და ასე შემდეგ. ამ თემაზე ადრე ბევრი გვისაუბრია და ყოველთვის მივდიოდით იმ დასკვნამდე, რომ ეს არის დიდი ინფრასტრუქტურული პრობლემები, იგივე მეტროსთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირის დროს მოხერხდა მსხვილი ინვესტიციები და ასე შემდეგ და იმის შემდეგ ძალიან რთულია. და ყველა ამბობს იმას, სპეციალისტები, ვისაც ვესაუბრე, რომ ევროკავშირისა და აი ამ დიდ მსოფლიო ბანკის და მსხვილი ინფრასტრუქტურული, ან ფონდების დონორი მხარდაჭერის გარეშე თბილისში ამ რაღაცეების გაკეთება არის თითქმის შეუძლებელი. არის თუ არა თქვენი საარჩევნო კამპანიის თემა აი ამ კონკრეტული პრობლემების წამოწევის, მათი მოგვარების ტექნიკური გზის გარდა ევროკავშირის და ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სიტუაციის თაობაზე უფრო მეტი მსჯელობა იმისთვის, რომ ხალხმა გაიგოს, რომ ეს ევროპა და ევროკავშირი მარტო რაღაცა ამოჩემება კი არ არის, არამედ მათ შორის მეტროს, საზოგადოებრივი ტრანსპორტის თუ სხვა თემებისთვის საჭირო თანხების მოზიდვა. მოდით, მაინც ცოტა განსხვავებული საკითხებია და ვეცდები, რომ შესაბამისად უპასუხო. პირველი, რაც შეეხება თანხებს, რაც არის საჭირო. მოდი ესე ვთქვათ. კომუნისტებმა რამდენი წლის წინ, 50 წელზე მეტი ხნის წინ, 60 წლის წინ, შეძლეს მეტროს აშენება ამ ქვეყანაში იმ ტექნოლოგიებით, როდესაც ადამიანი სად დღევანდელი ტექნოლოგია, სად იმდროინდელი ტექნოლოგია. ტექნიკურად ვიცით, რომ არსებობენ კომპანიები, რომელსაც რაღაცა შეუკვეთავ და ისინი ამას განახორციელებენ. რაღაც ფასი ჯდება. თუ არ ვცდები, სადღაც 100 მილიონამდე კილომეტრის გათხრა. ყველგან არ არის გასათხრელი თან. აი მაგალითად თბილისი, რუსთავი. 100 მილიონი კილომეტრი? თუ მთლიანად ერთ სადგურამდე კილომეტრი გათხრა დაახლოებით. მაგრამ ნახეთ, შენ ამას აკეთებ, ანუ შენ ამას გასცემ რამდენიმე წლიანი იჯარით და ამბობ, რომ შენ ეს ამუშავე კაცო, როგორც საჭირო იქნება ისე ამუშავე. მე შეიძლება რაღაცა დავასუბსიდირო, რაღაც არ დავასუბსიდირო, ეს ცალკე დისკუსიის საგანია, მაგრამ მოდი შენ კომერციულად დათვალე. ანუ კომერციული პროექტი დათვალე, მოდი კომერციული გააკეთე და მოდი მერე იმუშავე იმაზე, რომ ამოიღო. ანუ ასეთი პირობით, შენ რომ გამოაცხადო საერთაშორისო ტენდერი, ჩინეთიდან დაწყებული, ამერიკიდან დამთავრებული ჩართო ყველა. უბრალოდ იტყო, რომ მეტრო გინდა და რა ვიცი, სულ ერთი 10 კილომეტრი გაქვს გასათხრელი ბოლოს და ბოლოს. ამას დამატებული დანარჩენი, ანუ სადაც ღია გზაზე შეიძლება მეტრო. მათ შორის ჩვენ საუბრის დროს აი მცხეთიდან შეგეხმიანენ და იწერებიან, რომ ნუ მეტრო თუ არა, იქითაც რაღაც გამოსავალი არის საპოვნელი, იმიტომ რომ დგას ხო მთელი ეს საგურამო მცხეთის მიმართულება ძალიან რთული არის. გასვლა ძალიან მარტივია, შეიძლება მცხეთამდე ვერ ჩაიყვანო, მაგრამ თბილისი მოლი სადაც არის ახლა დღეს, შუაში უბრალოდ გორგზა შუაში უაზრო პარკია, რომელშიც არავინ არ სეირნობს. იქვე ადამიანი არ მინახავს. აი იმ შუაში ზემოთ რომ მეტრო გადიოდეს, მთელი დიღმის გაყოლებაზე არის. მაგის გაშენებაში ბავშვობაში მონაწილეობა მაქვს მიღებული, ნერგებს რო გვარგებინებ. დარჩება, ხეებიც დარჩება. არაფერი სხვა დანიშნულება არ აქვს, არის სატყეო ზოლი არის იქ შუაში. კი, მაგრამ ვერც გადახვალ იქ ის არ არის ათვისებული ქალაქის მოსახლეობის მიერ, ანუ არაფერში არ ვიყენებთ მაგას. მაგრამ წარმოიდგინე, რომ იმ ადგილას უბრალოდ მეტრო გქონდეს და ხალხს შეეძლოს მინიმუმ აი თბილისის გასასვლელამდე მეტროთი მივიდეს, მოლში მივიდეს, დიდი დიღომი განტვირთოს რაღაცნაირად. და ამას ხო რამე განსაკუთრებული არ ჭირდება, უბრალოდ ორ გზას შორის მიწის ზედა მეტრო უნდა გააკეთო. სადღაც მიწის ქვედა მეტროა გასათხრელი, მაგრამ იცით როგორ არის, აი მართლა რომ ამ ქალაქში მოსახლეობამ აი გაუნათლეთ და ამირჩიონ. რაღაც ამბიცია ხო უნდა მქონდეს, რომ რაღაც გავაკეთე, მათ შორის ასეთი. გავაკეთე რა, მე კი არ გავაკეთებ და მთავრობა კი არ უნდა იყოს ამის გამკეთებელი. შენ უნდა შექმნა პირობები, როდესაც საერთაშორისო კომპანიები შემოდიან და ამას აკეთებენ. ააშენო, როცა ვამბობთ რომ უნდა ავაშენოთ ხრუშოვკების ნაცვლად ცათამბჯენები. მე ხო არ ვამბობ, რომ მე ვარ პრარაბი და მე უნდა ავაშენო ცათამბჯენი. არაფერ შუაში არ ვარ მე იქ, მაგრამ აი პირობითად რატო არ შენდება? იმიტომ არ შენდება, რომ რაღაცა K2 კოეფიციენტია შემცირებული. აი შენ რო უბრალოდ გადაწყვიტო, რომ ხალხო, აი მე მოგცემთ საშუალებას სამართლებრივად დაგეხმარებით, წაგახალისებთ იმაში, რომ თქვენი ძველი ხრუშოვკები, რომელსაც უკვე ყველანაირი ექსპლუატაციის ვადა აქვს გასული, ის ჩაანაცვლოთ ბევრად უფრო თანამედროვე ცათამბჯენებით და თუ დგას 20 კორპუსი დღევანდელი, იმ 20 კორპუსის ყველა მოსახლეს აუშენე 5 კორპუსი და პარკში იქნება ყველა მოსახლე. 20-ის ნაცვლად რომ 5 ააშენებ. და მე მინდა რომ ადამიანებმა პარკში ცათამბჯენებში იცხოვრონ, ნაცვლად ამ ხრუშოვკებისა. მინდა რომ საცობების ნაცვლად, საცობების მოსაგვარებლად მანქანიდან გადმოჯექითო ღარიბებო, ამას კი არ ვეუბნებოდეთ, იმიტომ რომ კალაძეს პოლიტიკა მეტი არაფერი არ არის საცობებთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ ღარიბებს უნდა წავართვათ მანქანები. ყველა თქვენ რო დააკვირდეთ მის რეგულირებას, ის არც ერთი არ ეხება მდიდარ ხალხს. შინაარსობრივად მდიდარი ხალხი პარკირების საფასურსაც გადაიხდის, სადაც დგება. იმასაც რა ქვია, სპეციალურ საშვებზეც ექნება წვდომა და ბასლაინებზეც მოახერხებს ნარუშილო სიარულს. კი, იმას კარგი მანქანაც ეყოლება იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებულის, რა ქვია, ტეხასმოტრები გაიაროს და შესაბამისად მთელი ეს ინფრასტრუქტურა არის მოწყობილი ქალაქში ისე, რომ მდიდრებმა იარონ მანქანით, ხოლო ღარიბებს აი სული შეუწუხდეს სხვადასხვანაირი რეგულირებებით, ჯარიმებით, უთათნასნაირი უბედურებით, რომ გადმოჯდნენ მანქანიდან და ჩაჯდნენ 18 მეტრიან ავტობუსში. მე კიდევ ვამბობ, რომ ანუ ვინცაც სად უნდა იქ ჩაჯდეს, სადაც გაუხარდება, მაგრამ ჩემი როგორც მერის ამოცანა არ იქნება ადამიანების ავტობუსში ჩასმა. ჩემი ამოცანა იქნება, რომ ადამიანებს, ვისაც მანქანით სიარული უყვართ, იმათ ქონდეთ საშუალება მანქანით იარონ და უბრალოდ სული არ შეუწუხდეთ საცობებში ერთი და ამას განმუხტავ ახალი ხიდების, ახალი მეტრო სადგურების მშენებლობებით და ახალი იმისი, რა ქვია, გაჩერების ადგილების შექმნით და ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ ადამიანს, რომელსაც არ უყვარს მანქანით სიარული, იმას ქონდეს საშუალება, რომ მეტროში ერთ წერტილში ჩაჯდეს და მეორე წერტილში ამოვიდეს. თუ ამისკენ არ მივდივართ, მაშინ რა ქალაქია ეს, რასაც ვაშენებთ? მე მინდა ამიერკავკასიის ეკონომიკური ცენტრი, სადაც ესენი საჭიროა. და აი სხვა ვინც მეუბნება, რომ აი აქო ჩვენო ბასლაინებით უნდა შევავიწროვოთ გზებიო და ხალხი ავტობუსებში უნდა გადაჯდნენო. ეს კარგი რატომ არის? ანუ ადამიანის ცხოვრება, მე რო სტუდენტი ვიყავი, დავდიოდი ტროლეიბუსით. მერე რო გავიზარდე, ფული ვიშოვე, რაღაც სადღაც მუშაობა დავიწყე, გადავჯექი მანქანაზე. მანქანაზე რო გადავჯექი მის მერე, ხო, აი თქვენც დამემოწმებით ალბათ, რომ არავის სურვილი არ გაგვჩენია, რომ ისევ ტროლეიბუსებით გვევლო. ხო და აი რატომ გვეჩალიჩება ჩვენი მთავრობა, რომ ეს გავაკეთოთ? ტროლეიბუსი კი მომენატრა ჩემი ბავშვობის, მაგრამ ნუ ხა ადამიანებს ცხენზე ჯირითიც ენატრებათ და ჯირითობენ, მაგრამ ცხენით კარგად ორგანიზებული, სუფთა მოწესრიგებული, მათ შორის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი, აი ჩვენ როცა ევროპულ ქალაქებში ჩავდივართ ტურისტულად და ასე შემდეგ, იმდენად მოხერხებულია ეს ყველაფერი, იმდენად კომფორტულია ყველაფერთან ერთად, რომ პრობლემებს არ გიქმნის. სხვა საქმეა ხა ყოველდღიურ რეჟიმში, როცა შენ მანქანა გყავს, ინდივიდუალურად გადაადგილება გირჩევნია, ეს არჩევანი რატო არ უნდა გრჩებოდეს, სიმართლე გითხრათ, ამას მეც მართლა ვერ ხვდები. იაგო, დრო ამოგვეწურა, უბრალოდ იმედი მაქვს, რომ არჩევნებამდე კიდე გვექნება შესაძლებლობა სხვა თემებსაც შევეხოთ. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. იაგო ხვიჩიას დავემშვიდობოთ, ჩვენ გავიდეთ პოლიტიკური რეკლამების დრო დადგა და იქაც აქვს. სხვათა შორის მინდა გკითხოთ სანამ წახვალთ, აი ეს ინოვაცია არის, რომ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით დამზადებული რეკლამები გადის გირჩის. ზოგი ვერც კი ხვდება ეს, რომ ხელოვნური ინტელექტის არის და თქვენ როგორი გამოხმაურებები გაქვთ? მე მაგაზე ერთი პასუხი მაქვს, ერთი პასუხი მაქვს. თქვენ ნახეთ ამას წინათ კლიპი მსახიობებით, რომელიც ქართული ოცნების კლიპებშიც მონაწილეობდნენ. ქართულ ოცნებამ გადაიღო, მას შემდეგ რაც ლელოს ქონდა გადაღებული. და ლელოს კლიპშიც მონაწილეობდნენ და აი როდესაც ჩვენ სიყალბის ამ მასშტაბს ვუყურებთ. ჩვენი AI-ები და ჩვენი ნამდვილი AI ისინი, რა ქვია, ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი ადამიანები, ჩემი აზრით ყველაზე რეალურები არიან იმ სიტყვებთან ერთად, რასაც ისინი ამბობენ. კარგით, მადლობა, ვნახოთ შედეგის მიხედვითაც დავაკვირდებით ამას ყველაფერს. იაგო ხვიჩია, დავემშვიდობოთ.